Sulet sartortul statolos patriarhi utmen deside unet arzilia meure sartortoloși amț utepși de abrunda utmen desi șuedeti de înceamovi de sadat smas morbi sa propilartit ogamu gleve bici audarde. Vise utmen de soba tanhlop ireptan ertat pilisis aeroporci epsi saatis tuis ceamu prinde patriarhi tpilisi de însapran deci tot hmet mai izraem zavra. Tramet mai silia meure parezi sart concert o darbe și damar tulie un ane sartol mokmedor concert stai zro sadat utmen desi sartalobule bici esrulda. Sapran deci de patriarhi șuedeci daem zavra. Pasuhis, pasuhi Dimitri Șaștins, Maia Miminoșului, Ganatlebis, ministrist, ithos pasuhops, ratom arsa obrob, da Miminoșului, dargo obzest amis de argomde. Miminoșului, ambops, romga albebuli, atestate bișese, heb monacame, bi generalul inspecției, strasovlic, lis augusto și vedradaur zona tumsa, sagero, tamișese, heb arganuț, hada biredren, arsul da centri, sartmenobas, ampartis, ramoheli, șeșluda. Miminoșului, zranț, hada bitrien inspecției, ramuzeba, aruț, armoe, bi, ramustebis, eronului centri, opul maham, zvonelma, ministri, sartartoloșim, zhorubi, etnic, uri, umci, Sobiți armă Madrele bistuți albi atestate bizdrația ma și de a dană șaulă. Șaștinii ați hadepsom estrului sițruie de atestate bizdrația ma anonis parleb și mohtam. Ყველა ეს მონაცემი, ყველა ეს ინფორმაცია მოვაგროვე და გადავეცი გენერალურ ინსპექციას, მიმართე ოფიციალური განცხადებით. გენერალური ინსპექცია კი ის უწყება, რომელმაც ამას მსვლელობა უნდა მისცეს, ან გადასცეს პროკურატურას, ან ასე შემდეგ. Აგვისტოშივე, როგორც კი გაირკვა ეს ამბავი, როცა პასუხი მივიღე მინისტრისგან, პირველ რიგში მინისტრი ჩავაყენე ნამდვილად საქმის კურში, მე ნამდვილად ვიფიქრე, რომ მინისტრი არ იყო საქმის კურში. დარწმუნებული ვიყავი, რომ რაღაცა მოხდა იქ და ვიღაცა Dar sunt nebuni la robe, sunt interesul, sunt magnetul, ghia murgulia, zegau, ghia, pan, caha, bendukidze, zea, Sandro, pita și uze, da, spare, care e zenul. Esetia buneva, Adamianis, Dalian, Sanzuhar. Ramus Tabisarunul Centris Opilitanam Shomlobi Ahla Danishnuli Director Shesahab Informatias Arploben Itsian Romhati Adek Anoidze Shinerdan Sartmetasa Ministros Policiis Art Ademis Rectori Rotumca Danat Lobis Peroshi Dek Anoidzis Competencias Specialist Ebi Arsa Obrobe Dek Anoidzis Problema Areris Ispart Irom Centris Samutsmatanam Shomlma Maia Mimino Shulis Datau Suplebi Shemder Sam Sahuridan Dathovni Shesahab Transhadeba Dazereda Hazdas Mitam Bobstrom Cel Sakartolo Shiarunul Ramus Tabi Valazet Armate Bulat Chadardeba Ahali Director Adrebis Dratmokwana Poliției at Ademii de demonstrat ce hăba centris Opel Directors Maia Mimino Șosman, deci anoidzis Daniș nu șesă hăb mețri arhtan pirueli comentarii de adeta. Cumva da uchedau samotzi, tânăm şomli din ramde nimes mai înt, tavis gădat scotele bebis, gădat scotele bebis tuis rătse xebodă, tânăm două vidan tăsuas. Cum ar trebui să mi arma interesos, mătiu cu mama vali gădat scotele bebis, da gădat xebodă bie, sare tavis vali cu pana visat surșe udlia darces, visat arsu surșe udlia ar darces. Me rasa curvelia, mătiu mod xom na ikne, ba da cum copilul boli, es supravot, mătiu mama vali obada, ta cartos ca unde bo, me mama vali de boli psrofșe, sa bami scanionis parglepsi ma vikse, amită masă, ac cansa cu trebuie, trage coli ara peri araris. Iskierarim Tavar aeropolicii s-a cadem și rectorii țulis. Zogadat vin mai rom țulis. Aia am asupra pasăp negativ la tor. Tau și tot, că policii s-a cadem și rectorii s-a mimărt, calbaton i hatia s-a mimărt, Vera ara per ciudi așa bizli a tcua, im de atâmne țar vici. Ați scarge ara per ce bizli a tcua, ar ciudi, ara s-o și-o cudriva ce-am scobre bășe. Medalier mici, sfada mie ne bze gava cheto comentarii mei și mizli a ubralut ce-am zeda, im sa ambebze vi sa ubrurat ca ce-am zgarșe moda. Eta de tisui codirom, sa ministrom directorebis concursi ro chatara pirveli chven tkhova da nu chven ubralot ver shevzlebdit verapit amis momzadebas moklevadashi da shemdeg politsiis akademiam chautara testireba direktorebis shesarchevi konkursis da nu ravits ra gitkhrat ekh amas mingun komentarits archev Ramutsebis eronuli centris khelmzghonelat khatia dekanoidzis danishnas akhali memarjvenebit sekhmaurobian manane nachqebia shefasebit ganatlebis saministro shinerdan sakmeta saministrosa da saschela khsrulobis sistemis maghalchinosnebis dakromdebarebashi gadadis nachqebia michnevs rom dekanoidzis ramutsebis eronuli centris khelmzghonelobistvis sakmarisi gamotsdileba ar aqs
ჩვენ თვლით რომ ერთიანი არონული გამოცდების ცენტრი იყო ერთ-ერთი ყველაზე მაღალ კვალიფიციური და პროფესიული სტრუქტურა თვითონ შიგნით განათლების სამინისტროს სისტემაში და მე არ ამგონია რომ ქალბატონო ხატიას გამოცდილება ყოფნიდეს იმას რასაც აკეთებდა ერთიანი ეროვნული გამოცდების ცენტრი. Coaliția Cartului Oțnăbis, ertertii lideri, Ardamuriț, Hausrom, Helis, Suflăba, Maia, Miminușulis, Tine, Agdor, Sishlis, Amartis, Sartmi, Agdras. Tine, Hida, Helis, Azrat, Imșem, Tchova, și tu procese, bi Amrzit, Arimarteba, Eskroek, Misimir, Seriozul, Ada, Azarelebs. Hida, Helis, Suflăba, și Mimdinere, Hvevis, procesis, Dacă, Baze, Saubrobsta, Mičnevsom, Tine, Sarčenot, Esupro, Sartzno, Bidahteba, Misi, Azrat, Helis, Suflăba, Oval, Driura, Zalien, Zimeșet, Stove, Psușeps. Mi Ardamuriț, Hausrom, Azrat, Imes, Gaučindes. Romsis Clisamartis, Sakmi Agdra, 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 Sakmi Vizina Ivanishvili s-a constituit slujbeptan, dar au și rebit poziția arșeuțului, coaliția Cartului Oțnăbis, prespiteris Maia Panjitidis, Danshadabit, prezident Ismir s-a constituit slujbeptan, Helis Mocera, Misi Sigiut, Itaris, Ramoțoului, da Ivanishvili s-a putut da dezgodilebaz arșeuțului. Și dacă se întâmplă de nimeni, drist, în Vizina Ivanishvili, ma prezident Zrieț, are ritmi martadat, hova Heliar Moecera s-a constituit slujbeptan, ține actor ce-am tvoa și Ivanishvili, Atshadabdorom, arșeuțului și monetileobaz armei Hebda. Საკაშუმა ხელი მოაწერა ცვლილებებს კონსტიტუციისა, რომელიც არის მიმართული საქართველოს სუვერენიტეტის, საქართველოს სახელმწიფოებრიობის წინააღმდეგ და ეს თავისთავად არის ძალიან ცუდი ფაქტი. Ჩვენს გეგმებში არაფერი არ შეცვლილა, ბატონი ბიძინას გეგმებში არაფერი არ შეცვლილა და ჩვენ ვაგრძელებთ იმ გეგმით მუშაობას, რომელიც ოქტომბერში მიგვიყვანს გამარჯვებამდე. Raspirtebien, dar asavaleben, mosahlobas, halisuplebis, armamadren, lebits, inasa arčenot. Și ne-a dat sartmeta ministris, dat filisis, meris morudi dahurul, șehodra, amgeret, restaurant, osmoși, da, imarta, merabișul, șehodra, bilopsit, cu nahavari, saatis, dan, maluba, și mimartauda. Șehodri, dan, ramusoli, mosahloba, ambosrom, și ne-a dat sartmeta ministris, matčandat, su sartit, hapsada, pensis, momate, bazee, saubra. La cehabadi, diugulovas, orpusis, tamždomare, bistrimit, mat meris, dat, davaleba, miras, tumca, rompretul, atradavaleba, mas, aramboben. Șehodri, stasasasrus, mosahlobas, atitulat, alefu. Și atit rău mas menzilor în vanul mera bișul mărti teritoriul omentarist dar și datova. Auțile velie, mi s-a dus rău maximal la ce-am cu la ubanși, cu la corpuși, cu la adamians, au usnat. S-a itmit discuecana, ra probleme pe goc, ra gamă cu ebia, s-a ubrut. Ce-a dat soază, natul obriu, soplis meu urne obaze, mi-a dorit spida pe turism, izgan, mi-a tare baze. Mă o să hlă obasa, scutebit zogger, scutebit scuada sua categorie, scutebit echime, scutebit masaule blebs, absolut urat hoela speros armat genleb, scutebit ceule brimo cala kepsat. I se rom, nu am hrive rau ta problema s-o rhedo. Mă gram, kida gime urep tesare, heli suplebi sangare și cartul halks. Mă opiri davci zalien, rat stau cu pirden, rat spit hres, șeva srulep, tu am bobin septembrie stuit. Pensie psat smugimat e tasor moțlars ca gihti. Ფილდღეობის გაუმჯობესებას სამედიცინო დაზღვევაზე რო ყველა ეკუთვნის სამედიცინო დაზღვევა და იქნება 2 მილიონი ნახევარი იქნება დაზღვეული კიდევ. Patrit Abidzisa da Revaz Arghulianis mșoblebi ucre samtradiași arian protestis nișna zurdidis poliției din Tbilisi prezidentis rezidenția de pehit mslolobam atorșabac da ițgăs. Orivi ahal razrdis rarda colebași mșoblebi da ahloblebi poliția zada neșaulupen. Tetevan Radelie da Dela Arghuliani prezidentis dan reagire basada matișulebi sartmebi samartlian ramudzuiebas itxoven. Ambot hovnitis in Tbilisi časuri șemdar șimșilobas prezidentis aulopris rezidenția stan ramu oțxademen. Abidzisa da Arghulianis mșobleb Tbilisi časasulat da ahlobit idem ati dgădașcirt. Mă sămezi aras, s-a zămăuzivar. Pehis va pire spili și ceasulas, unde așa de prezident. Icari vor icari. Ai mor cal mai zis, ce mi spili? Vin momicla, vin ce am ochizat, șocola pe imat mai zis. Imat zis acela rău utcari, și eu imat zis da bazin acela ar ce gândi eu. Mă
Aspis Raiuni, Sopel Chobalaur, sunt schaurobla bisocialor de economic ur probleme bze saubroben, rudor cadrilo brebe bi amboben, Raiuni, Stramdo, bamati probleme bit ar interese ba șermilim dromare obatim zimia. Imis Dramorom Chobalaur și Sarts Aviar Habimouts, Asrida Belia Mirabulim, Osavalim Holodzar al Situlis, Atshadeben, Adrilo brebe da, Helsuple basmati probleme bit a interese bistern Moutzodeben. Probleme beuriem, rabravici, e kinem okhodun. Sopel Lihlod. Da, și nebulie, ca să-ți dai nehte, ca ei să-ți dai. Sunt rari, dar să-și nebulie, mă uit, scola da, gângra. Scali, ai să-ți smeli scali. Cam o costă, ca să-ți asepi. Și la înghicea mugui, ca nezda, arți gasi, ce laboratorul la test, da, să-l iau tarul. Tractorii ce-mi tu sarari, scali ce-mi tu sarari. Sai tu tara perierare. Sadzovari ce-mi tu sarari. Sadzovari ce-mi tu sarari. Sadzovari ce-mi tu sarari. Rahde, da, didiga da, sahadi, da, veri. Gatuba ce-n arago, gazi ce-n arago. Să șeșis motani să șole barsai dan arabos. E arabos. Hozoguma, haiseni dacera, celsa, aklebi dacera, tutebi dacera. Imid gamuidne namzam tarada. Aem celsa, raunda ucnat, halhmar. Sachari Satsura Auzis, directorul Temur Kresadze, municipalitatea Ishamtronelo, bas politic urinișnit samsahuridan rata usupleba și adane șaulups. Auzis, mșeneblo borietas, ați alzbizine, imanișuli sakol mokmedo fond madapina sa Kresadze, ați hadepsrom, visi rada ene batri lubru maheli supleba mașem de rada scuterat manda Auzis, tanam șoblema bizine, imanișuli smurhala teoba standard, au șirobit poziție, sardan de bugan shadebit da apipsides. Kresadze, am tanam de bobaze raionis, tanat lebis, resurs centris opulma, tanam șomelma David Zambahidzem șetsola. Male o asemenea reacțiuneva, conținut reacțiuneva. Aici o să mă gândesc la vida, am văzut asta tehnicis, falele univers, zânele s-au pus în zile, cam atât și lucrul, dar nu am întrebat. Ჯუბერი მესტის გზაზე ავტოსარძაო შემთხვევის შედეგად დაღუპულთა ცხედრების ძებნა ამ დრომდე გრძელდება ჯუბერის ტერიტორიული ორგანოს რწმუნებულის რომან ცინდელიანის განცხადებით. ამ დრომდე მხოლოდ 3 დაღუპული ცხედარია ნაპოვნი. ჯუბერი მესტის გზაზე ავტოსარძაო შემთხვევა 2 დღის წინ მოხდა ავტომანქანა ნივარძიდან მდინარეში გადავარდა. მდგომარეობა ისე არის ეს მდინარეს სამდედო სამშოები მოსახლეობას და Și dres mozdrauba eronulebi chamoqalib da mozdraubis mtavari mizanie sakhmtsipheobrevi tsnobierebidan ramomdinare kartvelieris interesebis datsva da eronuli ideologiis aghorzineba. Mozdraubis ert-erti damputsnebli Shalva Khachapuridzis ranchadabit mozdrauba iseti politikis shemushaveba shezdobs romelits sakartveloshi mtskhorb qvala eronebis adamians ghirseulat tskhorobis sashualebas missems. Mozdraubis sapatio tamsdomare David Sokolovi dainishna. Შეკრებილი არიან ადამიანები, რომლებსაც მიაჩნიათ, რომ ეროვნულობა არის უმთავრესი ღირებულება, შეკრებილი არიან ახალგაზრდობა, რომელიც იზიარებენ, რომ ილია ჭავჭავაძის, მერაბ კოსტავას ზვიად გამსახურდიას გზა არის უმთავრესი გზა დემოკრატიული და ეროვნული სახელმწიფო სამშენებლობისათვის. ხალხს უნდა რომ იყოს თავისუფალი თავის არჩევანში და იცხოვროს ისე, როგორც მის სულს და გულს უნდა. Ისე რომ არ იყოს შებოჭილი, ვთქვათ, რაღაც უცნაური კანონებით, არ იყოს შებოჭილი რაღაც აკრძალვებით ხელისუფლებისაგან და მისი უფლებები იყოს დაცული. Საქართველოს პრეზიდენტი ლატვიაში თავის ლატვიელ კოლეგას სარტაშვილი გუშინ შეხვდა ლიდერებმა ორი ქვეყნის ურთიერთობისა და საერთო ევროპული ღირებულებების მნიშვნელობაზე ისაუბრეს. მიხალ სარტაშვილმა აღნიშნა, რომ ლატვია საქართველოს სტრატეგიული პარტნიორია და მისი გამოცდილების დაზიარება ქვეყნისთვის მნიშვნელოვანია. თავის მხრივ ანდერს ბერზინშმა კიდევ ერთხელ გამოხატა მხარდაჭერა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მიმართ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის პროცესში ქვეყანას სრული თანატრომა გამოუცხადა. Okay.
Chicago summit ma daadastura rom Rusetis miznebi ar shesrulda. NATO-s tsevroba chveni kveqnistvis eronuli ganvitarebisa da ekonomikuri zrdis garantia. Am mimartebit chven optimisturat vart ganqobili ise rogorc arasdros. Chven unda ganvmartot ra mokhta realurat Abkhazetsa da Tskhinvalis regionshi. Akhla ik mosakhleobis raodenoba 10000 ze naglebia. 2008 tsels sakartveloshi Ruseti imistvis shemoichra rom memovekali da mtavroba daemqot, magram amas ver miagties. Mat morik shemotebas oktobris archevnebze velodebi mgonia rom es mtsdeloba tsarumateblat chaivlis. Rusetan shezlebis da gvarat konstruktsiuli urtiertobis shenarchunebas vtilobt, magram Rusetan tanamshromlobistvis chveni damouqidebobis datmobas ar vapirebt. Vimetovnebt rom momaval tsels davasrulebt savajro shetakhmebaze mushaobas. Ramdenime dgheshi ki gamovatsxadebt savizo rezhimis liberalizatsiis samokmedo gegmas. Es nishnavs imas rom ramdenime tselitsatshi kartvelebi qvela evropul ქვეყანაში ვიზის გარეშე იმოგზაურებენ. Ამიტომ ჩვენ გვინდა თქვენი გამოცდილება გავიზიაროთ ევროინტეგრაციის მხრივ. ČPS Management Service 28 მაისს თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება სააპელაციო სასამართლოში გაასაჩიროს. მოსამართლე დიმიტრი გრიტიშულმა კონტროლის პალატის მიერ Management Service-ის 5 მილიონამდე დოლარი დაჯარიმების შესახებ გადაწყვეტილება უცვლელი დატოვა და ადვოკატების არცერთი შუამდგომლობა არ დაარტყმოყოფილა. ČPS Management Service-ის ადვოკატების თქმით, ეს ჯარიმა კომპანიას დააკოტრებს და საწარმო ვერ შეძლებს სამეწარმეო საქმიანობის გაგრძელებას. იმ შემთხვევაში, თუ სააპელაციო სასამართლო კონტროლის პალატის გადაწყვეტილებას უცვლელად დატოვებს, საქმეს ევროპული სასამართლო საქართველოს პარლამენტმა შეიტანა ცვლილებები მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ კანონში და შეიცვალა მათ შორის დაჯარიმების ოდენობა, რომელიც იყო 10 მაგი ოდენობით და ამიტომ დააჯარიმა 5 მილიონამდე ლარით მენეჯმენტ სერვისი. ეს ცვლილებები დღეს გამოქვეყნებულია უკვე. Da, სწორედ ამიტომ ჩქარობდა მოსამართლე, რომ ძალაში შესული ახალი ცვლილებები არ გავრცელებულიყო ამ საქმეს. Არასამთავრობო ორგანიზაცია დედათა კომიტეტი და პატიმართა და პრობაციონერთა დახმარების ფონდი ფონდ კომარტ სოლიდარობას უცხადებს. ორგანიზაცია კონტროლის პალატის მიერ მათი ანგარიშების დაყადაღების ფარცხმობს დედათა კომიტეტი ხელისუფლებას მოუწოდებს შეწყვიტოს უდანაშაულო ადამიანების ტერორი და საქველმოქმედო ფონდებზე უკანონო სანქციების დაწესება. ისინი საზოგადოებას მეტ გააქტიურებას ურჩევენ. Upirobom mხარდაჭერას უცხადებთ საერთაშორისო საქველმოქმედო ფონდ კომაქს, მის დამფუძნებელს და თავმჯდომარეს ქალბატონ იამეტრელს იმ კეთილშობილურ საქმეში, რასაც იგი ახორციელებს და ეწევა, და ამავე დროს მოუწოდებთ ხელისუფლებას შეწყვიტოს ღია ტერორი არასამთავრობო სექტორის მიმართ. Ფინანსთა სამინისტროსთან შეკრებილი 200-მდე მოქალაქე კოოპერატიულ ბინათმშენებლობებში შეტანილი თანხის დაბრუნებას სახელმწიფოს განითხოვს. Არც ის მონაწილეები დიმიტრი გვინდაძესთან ამდრომდე უშედეგოდ ცდილობენ შეხვედრას. დაზარალებულები მინისტრს მთავრობის მიერ 1998 წელს აღებული ვალდებულების შესრულებას თხოვენ, რომლის მიხედვით სახელმწიფო მთელი ქვეყნის მასშტაბით 4000 კოოპერატორი კომპენსაციებით უნდა დაარტყმოყოფილოს. ფინანსთა უწყებაში აცხადებენ, რომ დაზარალებული მოქალაქეების პრობლემა განხილვის სტადიაში და მის გადაჭრას დრო სჭირდება. Დაზარალებულთა არცეს ქრისტიან დემოკრატიული პარტიის ლიდერებიც გამოეხმაურნენ. ტოტო კუტუნიოს თუ უხდით 15 მილიონს ერთ სიმღერაში, ის ერთი სიმღერა გამოვტოვოთ, ეს ხალხი რომ დავაკმაყოფილოთ, არ შეიძლება? შეიძლება. Მაგრამ ამაზე არავინ არ ფიქრობს, არც ხალხზე, არც არავეზე. ერთხელ და სამუდამოდ ფინანსთა სამინისტრომ მოახდინოს იმ წესების შემუშავება, რომლის მიხედვითაც უნდა მოხდეს ამ დავალიანების გასტუმრება და ამ ადამიანებმა მიიღონ კუთვნილი, ასე ვთქვათ, თანხები ან ბინები, რომელიც მათი ფულით უნდა აშენებულიყო 90-იანი წლების დასაწყისში. საკითხი სწავლა მიდის, ინვენტარიზაცია მიდის, აღრიცხვა მიდის, მუშაობა მიდის, არ არის ეს საკითხი მიგდებული ნამდვილად. ეს საკითხი აის ამაში თავრობა დაინტერესებული რო არ იყოს სხვანაირად შედგებოდა საერთოდ მუშაობა და საერთოდ ყველაფერი. Სილამაზის სალონებისა და საცხობების შემდეგ შემოსავლების სამსახური ფიქსირებულ გადასახადს ახლა მცირე ავტოსახელოსნოებსაც თავაზობს. მოსაყრებლის ოდენობა ერთი ავტომობილის მომსახურებისთვის განკუთვნილ სამუშაო ფარზე 100 ლარია. ტექნომსახურების გამოკვეთილი ადგილების არარსებობის შემთხვევაში 100 ლარი დაიბერება საერთო ფართის ყოველი 40 კვადრატული მეტრი. ფიქსირებულ გადასახადზე გადასვლა ნებაყოფლობითია ამ ტიპის მოსაყრებლის არჩევის შემთხვევაში მეწარმეს სალარო აპარატების გამოყენებისა და საბუღალტრო დოკუმენტაციის წარმოების ვალდებულება ეხსნება. სისტემაზე გადასვლის შემდეგ ავტოსახელოსნოების მეპატრონეები გადასახადს კვარტლურად ან ყოველთვიურად გადაიხდიან.
Ჭრევოთი ბიზნესის წესს თოთ მათთვის კეთდება ეს რომ თქვა ცირე ბიზნესმა რომელსაც პრობლემა ჰქონდა თქვა ბუღალტრის დაქირავების რომელსაც პრობლემა ჰქონდა გარკვეულ დოკუმენტებს ის წარმოების საავადმყოფოს შეძენის მისი გამოყენების და ყოველ რისკის ქვეშ იდგა რომ თქვა თქვა ჯარიმა შეიძლება და გამოეწერა ვიღაც საავადმყოფოს გამოყენებლობაზე ეს ყველაფერი პრაქტიკულად ჩაიხსნება ახლა უკვე ამ ცირე გადამხდელებს და მათ ფიქსირებულ გადასახადის პირობებში შეიძლება თვითონ იფიქრონ მხოლოდ თავის ბიზნესის განვითარებას Etașia Ahali, Ursada, Ucchoci, Mimdinare, Maulenebi, Azerbaijan și Terart, Iahkot, Zdarobulia, Ormoc, Raciani, Dajlupeba. Samartal Damsole, Bisem, Trice, Bit, Terorist, Abisamizne, Eurovizii, Spinalis, Ros, Prezidenti, Alievi, Poliții, Șianobe, Bisastom, Robida, Mecete, Bionda, Opiligo. Matukle, Nagitiv, Kondate, Eurovizii, Bilete, Bidet, Haldos, Mas, Bakos, Crystal Hall și Abidepnen. Spetsoperația Ertrul, Chatarda, Bakos și Danjasa, da Sumgaici. Ușișro, Bis, Ministrul, Terorist, Dajlupis, Dagest, Nismian, Buhestan, Raușiri, Șesah, Ranetshada. Raros dam problem masiris aghmosavletit 13 khelpakhshertuli gvami aghmoachines daghopulebs ch'riloba tavis areshi ertmiqenebuli. Balodghebshi Siriashi 13 mshidobiani mokhalake mokles rakhshirebuli zaladobis gamo Saprandetis prezidenti kveqanashi samkhadro intervensias ar gamoritsqavs. Israelis tavdatsvis ministri Asadis rejimis tsinaagdet katsri zomebis migebas moitkhovs. მიმდინარე მოვლენები მსოფლიოს აიძულებს რომ კონკრეტულ მოქმედებას მიმართოს. Რაც მოხდა ეს კაცობრიობის წინაშე ჩადენილი დანაშაულია. Აშკარა გახდა რომ ამერიკის შეერთებული შტატები, ევროპის წამყვანი სახელმწიფოები, კანადა და ავსტრალია რეჟიმის დემონტაჟისთვის ნაბიჯებს დგამენ. Ეს მისასალმებელია. Თავი არ უნდა მოვიტყუოთ და არ უნდა ვიფიქროთ რომ რადგან ხალხი იხოცება ასაც ღამით მშვიდად არ ზინავს. Iulia Timoshenko, deputat Evgeni Șerbanis, მკვლელობის საქმეში მხოლოდ მოწმის სტატუსი აქვს, განცხადება ამის შესახებ უკრაინის გენერალურმა პროკურორმა ვიქტორ ფშონკამ, კომერსანტ უკრაინის მიერ გავრცელებული ინფორმაციის საპასუხოდ გააკეთა. Გამოცემა პროკურატურაში საკუთარ წყაროებზე დააყნობით იუწყებოდა, რომ Timoshenkos წინააღმდეგ დეპუტატის მკვლელობის ორგანიზებაში თანამონაწილეობის ბრალდება მზადდებოდა. Evgeni Șerbani 1996 წელს დონეცკის აეროპორტში ჩაცხრილეს. David Cameronis qopili prespikeri daqrobulia Andrew Wilsonits ro chvenebashi aechmentanili media magnat Rupert Murdochis News Corp-is skandaltan dakavshirobit chvenebis mitsemisas Wilsonma satelefono mosmenebtan qovolgvari qavshiri uarqo. Man tanamdeboba 2011 qlis ianvarshi datova Wilsoni Murdochis sakutrobashi mqopi gazet New World-is redaktori iqo. Satelefono mosmenebis shemdeg gazeti 2011 qlis daikhura. Andy Coulson, who worked for 4 years as my director of the newsworld, is ambitious. I'm glad he got it. We have more chances to win, but we have more chances to lose. Liberis ex-president Charles Taylor სამხედრო დანაშაულისთვის 50 წლიანი პატიმრობა მიუსაჯეს. ჰაგაში გაერო საერთაშორისო ტრიბუნალმა ყოფილი ლიბერიელი დიქტატორი მის წინააღმდეგ წაყენებულ 11-ვე პუნქტში დამნაშავეცნო. საქმე ეხება კაცობრიობის წინაშე ჩადენილ დანაშაულს, მშვიდობიანი მოქალაქეების მკვლელობებს, გაუპატიურებასა და წამებას. ჩარლზ ტეილორი 1991-2002 წლებში სიერა-ლეონეში სამოქალაქო ომის დროს რევოლუციური გაერთიანებული ფრონტის ამბოხებულებს იარაღით ამარაგებდა სანაცვლოდ კი ძვირფას ფასტრობსიღებდა. ტეილორი თავს უდანაშაულოდ მიიჩნევს. Italiaში მიწისძვრის შედეგად დაღუპულთა რაოდენობა 17-მდე გაიზარდა. Მაშველებმა ერთი ადამიანის ცხედარი ეპიცენტრის რაიონში ქარხნის ნანგრევებში აღმოაჩინეს. 14000-მდე ადამიანი უსახლკაროდაა დარჩენილი, 300-ზე მეტი კი დაშავებულია. ხელისუფლებამ სტიქიის ზონაში საგანგებო მდგომარეობა შემოიღო. 4 ივნისს იტალიაში გლოვის დღე გამოცხადდება. მიწისძვრა Emilia Romania's region și Gushin Dilit mohta mitzvrosha bizdrebis simzlavre Richter-is shkalis mikhadit 5.8 bali sheadgina. Mark Zuckerbergi მსოფლიოს 40 უმდიდრეს ადამიანებს შორის აღარაა Facebook-ის დამაარსებლის ტონება 14.7 მილიარდ ამერიკულ დოლარამდე შემცირდა. Ჯერ კიდევ 25 მაისს ეს ციფრი 16.2 მილიარდ შეადგენდა 28 წლის ბიზნესმენის ტონების შემცირება საფონდო ბირჟებზე Facebook-ის აქციების ფასის მკვეთრმა ვარდნამ განაპირობა. Სოციალური ქსელის ერთი აქციის ფასი ბოლო 2 კვირის განმავლობაში 38 დოლარიდან 29 დოლარამდე დაეცა.
Şezgudul își așează la bolba bismtorne pirta intluziorda interiore bolganat la bastandart aşire bitruta sistemul rateului chartul obis opisii axaldazda iurista asociația stan erta trans la bismtorne vitare bismtorne dasar ma bismtorne mamrgali mardida ramarta. Mamrgali samtoro bodare samtoro bosertor tan erta socialuri momsahure bismtorne dosada trans la bismtorne ministrost arma madren la biestre bodne. Proiectit ana bari şezgudul își așează la bolba şezgudul își așează la bolba bismtorne pirta tus orietes tertmedit rida xorcildeba. Organizează sucetem, scoate scoate training programe, smatui să zirite, dar training programe bigam iz nulia, mati uclebe bis, aule bis, da uclebe bis, zahe bunar, ce obi tahčurvaze, a sebe organizează ucete, scoate scoate bis, advocati rebis campanie, im gamovleni probleme, tam nu imerte beși, romeli, ci smebe, store, da am mod scoate miz nobrivit, ubis mier. Da, trebuie să ne mesele bis, am strupe, a curție, lepsi, cozi organe, trebuie să cartulus, ativ regiuni, sa gero, scole, și mai greu, are strigi probleme, birum, lepsi, standete, canutare, bez, sa gero. Patumși art galeria și sacrul mortmedu Ramopena Dagit vor da exnarții, smizani un nărșez vodul lui Mozart, izceaba murțfala zis Dahmareba. Ramopena zis samutsta hutina mușevariat, armadrenele romlobiți autorul bamteli sacrul lui Dangeaba murțfala zis usaskit lot radastis. Ramopena zis galeria să ve usaskit lot maspinzlops. Chemosuli tanhit, tu nu unde gavem gzarut, Israel și Cred că am dat periodic și upresa plavismul salutată, am ieșit cu Israel, Slobel, Vic, am con clinica și Bafis, cam ucleva unde cea de ardeste. Ca fenam, să ai spune ba, ne-a un așez od baș ceaba mutfala zeste, ci în galerie și să ne obsed mas pinzlops. Cam fenar usa scridlot, n-a hot abit armat genilia, s-a cartul s-a dat sua cu tritan, da, pasă bicac motabalia. Este o bolă informație, trebuie să-mi tavarite, am bine, hăți hrasa, zeme, hvalam de bine, stăubit, matul barului.